ოზურგეთის მუნიციპალიტეტის 2017 წლის ბიუჯეტის პროექტი პროგრამულ ჭრილშია წარმოდგენილი, რაც შედეგებზე ორიენტირებული ბიუჯეტის დაგეგმას გულისხმობს. ამ ინფორმაციით საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ დიმიტრი კვერღელიძემ საკრებულოს რიგარეშეს ხდომა გახსნა, სადაც მომავალი წლის მთავარ საფინანსო დოკუმენტზე იმჟელეს და გადაწყვეტილება მიიღეს. პროექტის მიხედვით 2016 წლის მსგავსად მომავალ წელსაც მუნიციპალიტეტის მთავარი პრიორიტეტი ინფრასტრუქტურის მშენებლობაა. წყალმომარაგების სისტემის გაუმჯობესება, გზების რეაბილიტაცია, დასუფთავება, კეთილმოწყობის სამუშაოები. ეს ძირითადი მიმართულებებია, რომელშიც მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან 3 მილიონზე მეტი თანხა დაიხარჯება. ასევე პროექტის მიხედვით სკოლამდელი განათლება, რომელიც ნომერ მეორე პრიორიტეტად არის წარმოდგენილი, ბიუჯეტიდან 1.985.500 ლარით ფინანსდება და ის ბაღებში სრულფასოვანი სამგზდელო გარემოს შექმნას მოხმარდება. ვისაგებლო შემთხვევით და თითოეულ ჩემს თანამოქალაქეს, თანასოფლელს მოუწოდო, რომ 21 ნოემბერს 12 საათზე ჩათულობის ცენტრში გვაქვს ბიუჯეტის საჯარო განხილვა და ძალიან კარგი იქნება, რომ თითოეულ ჩვენი მოქალაქე თანასოფლელი მომზადდება ეგ და ბიუჯეტს ერთად განვიხილავთ. ჩვენ ვართ მზად, ვართ ღია, ყველა ადამიანთან მოვისმინოთ ამ შენიშვნები, როგორც სიტყვით, ასევე წერილობით. ასევე აპარატი მუშაობს. წავიდა მომდენ დათვითვლად სულ დათვითვაში 25 ნოემბრამდე შევაგროვებთ ყველა იმ შენიშვნას აპარატში და შემდეგ 25 ნოემბერს უკვე შენიშვნებით დაუბრუნებთ ბიუჯეტს ამასრულებელ ხელისუფლებას. ასევე მინდა გითხრათ, რომ ბიუჯეტი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის და ჩემი კოლეგებისთვის, პრიორიტეტები არის წარმოდგენილი სწორად. პირველ ეტაპზე ჩვენ ყველაზე მეტად დავაფინანსებთ ინფრასტრუქტურას, შემდეგ დავაფინანსებთ სკოლამდელ აღზრდას, შემდეგ კულტურას და ბოლოს სოციალურ პროგრამებს. ეს არის სწორად განაწილებული ბიუჯეტი. ბიუჯეტი შეადგენს 10.250.000 ლარს და ყველაზე მეტი 3 მილიონზე მეტი იხარჯება ინფრასტრუქტურაში, რაც მისასალმებელია უდაოდ. ასევე 2 მილიონზე მეტი იხარჯება სკოლამდელ აღზრდაში, დასუფთავებაში ძალიან დიდი თანხები იხარჯება, ასე რომ მე ვისურვებდი, რომ თითქმის და ჩვენ თხოვეთ აღმასრულებელ ხელისუფლებას, რომ 2017 წელს არ უნდა დარჩეს არც ერთი მიუვალი გზა და ეს უნდა იყოს აუცილებლად გათვალისწინებული. საკრებულოს ერთი კვირა დარჩა შენიშვნებისა და მოსაზრებების ჩამოსაყალიბებლად. 25 ნოემბერს ბიუჯეტის პროექტი აღმასრულებელ ხელისუფლებას დაუბრუნდება, რომელიც ბიუჯეტზე მუშაობას 10 დეკემბრამდე გააგრძელებს და შემდეგ ისევ წარმომადგენლობით ორგანოს წარუდგენს.